Დევილებმა ვიქრეს რომ შეუმო შეუწყვეტ ყველანა ის სოციალური დახმარებები. Მოძრაობა აფხაზეთ საქართველოა სამაჩაბლო საქართველოა დღეს დემილთა კომპაქტ ჩასახლებებში მართავდა შეხვედრებს. ჩვენ უყავი წერონის ხურვალეთის წმინდა წყლის დასახლებაში მოყვებით ახლა და ნახეთ თუ თვალნათი რომ ხელა პრობლემებია დემილებთან დაკავშირებით. ის ადამიანები რომლებიც ოკუპირებული ტერიტორიებიდან ცოტა ხნის წინ აგერ მართლმართები გადის და გადმოვიდნენ აქ ამ კოტეჯებში საცხოვრებლად. Დღეს უკვე უფრო მეტი პრობლემის წინაშე არიან. Მათ მოუხსნეს დემილის სტატუსი, უხსნეს სოციალური დახმარებები, ძალიან მძიმე პირობებია. Სწორედ გამომდინარე აქედან მოძრაობა აფხაზეთ საქართველოა, სამაჩაბლო საქართველოა, თვლის რომ ეს მთავრობა არ უნიათო, ეს მთავრობა უპასუხისმგებლოა, არაფრის გამკეთებელი, ამიტომ ჩვენ უერთებით 21 მარტს დაგეგმილ აქციას და გამომდინარე იქიდან რომ თავრობა არ ცდილობს სწორედ ამ ხალხის პრობლემებზე იზრუნოს, აი აქედან გორიდან ვაცხადებთ, რომ ჩვენ აუცილებლად მივართ რუსთაველზე მოვითხოვთ თავრობის გადადგომას იმისთვის, რომ დევნილების პრობლემები, იმისთვის, რომ სოციალურად დაუცველთა პრობლემები ასე მდგომარეობაშია და ამაზე ყურს არავინ იბერტყავს, ასევე მე გთხოვთ, რომ მაქსიმალურად ნებისმიერ კონტაქტგანო მიაწვდეთ ჩვენი ცხელი ხაზის ნომერი ადამიანებს, რომელთაც უნდათ განსაკუთრებით დევნილებს სოციალურად დაუცველოს, რომელთაც ჭირდება დახმარება მათი უფლებების დაცვაში. ხედავთ რამდენიმე მდგომარეობა არის დღეს საქართველოს შექმნილი, ეკონომიკა სრულ კოლაფსშია და ვფიქრობთ რომ ეს თავრობა უცვლელად უნდა გადადეს.